4 ნოემბერს მართლმადიდებელი ეკლესია ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის აზანის ხატის ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაული განსაკუთრებული სიხარულით მისი სახელობის ტაძარში იზეიმეს. საღვთო ლიტურგია ბოდბელმა ეპისკოპოსმა იაკობმა სასულიერო პირებთან ერთად აღავლინა. ღვთამთავარმა ტაძარში შეკრებილები დალოცა და დღესასწაული მიულოცა. ჩვენს პატრიარქს ულოცავ, ჩვენ ერს ულოცავ და თქვენ ყველას გილოცავთ, რა გაიხარეთ და გავძლიერდეთ. ქართველები ძალიან რთულ დღეში და პერიოდში გვიწევს ხოლმე ჩვენ ცხოვრება, ამიტომ ყველაზე მეტად გვჭირდება ღვთისმადლი და წყალობა და ნუგეში დღევანდელ დღეს იმისათვის რომ სწორად განსაჯოს და სწორად ადამიანმა განსაზღვროს თავისი როგორც სულიერი ისე თავისი ასე თქვა ზნეობრივი ფასეულობა შეაფასოს და ყველაზე მთავარი რაც არის ჩვენს მომავალთაობას ღირსეულად გადავცეთ ეს ყველაფერი რომ ღვთისმადლით იმათმაც ღირსეულად იტვირთონ ის ჯვარი და უფლამდე ღირსეულად მიიტანონ. ამიტომ დიდი გულისხმიერება, სიბზნე და გონიერება გვჭირდება ხოლმე, რა თქმა უნდა, მითუმეტეს სულიერ საკითხებში. და ყველაზე მეტად წმინდათა შორის დედაღვთისმშობელი გვეწევა ამ დიდ საქმეში, რასაც ერისთვის, ქვეყნისთვის, ეკლესიისთვის და სულისთვის იღწვის ადამიანი და ყველაზე დიდი წყალობა და ნუგეში ადამიანს ყველა წმინდა ღვთისმშობლისაგან მისი მეოხები და მისი მფარველობით ეძლევა. ამიტომ დღესაც ჩვენ შევთხოვოთ უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, ჩვენი ერის, ჩვენი ქვეყნის ერთობა და ერთსულოვნება. აზანის სასწაულ მოქმედი ხატის ხსენების დღე არის, უდიდესი დღე არის ამ ტაძრისათვის და ყველა საქართველოს ბრევლისათვის. იმ მიწის შვილი ვარ, იმ თბილი კუთხის, იმ საყვარელი კუთხის, რომელიც მონატრება და დაე იმას ვისურვებდი, რომ მე სანამ ვიცოცხლებდი ამ ქვეყნად, გაერთიანება იყოს ჩვენი კუთხის, ჩვენი სამაჩაბლოსა და ჩვენი უბრწყინვალესი აფხაზეთის. გილოცავთ ყველას ყაზანის ღვთისმშობლობას, მინდა მოგილოცოთ სულ ყველას, სრულიად საქართველოს, აგრეთვე ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, შეგეწევთ ყველას ყაზანის ღვთისმშობელი. 1569 წელს ყაზანი ხანძარმა დააზარალა. მოსახლეობამ უბედურების მიზეზად ქრისტიანებზე მოწევდნენ ღვთისრისხვა დაინახა და დიდ სინანულში ჩავარდა. სანაცვლოდ მათ უფალმა ნუგეში მოუვლინა. იმ ადგილას, სადაც ხანძრის კერა გაჩნდა, მეისრის სახლი იდგა. მეპატრონის ქალიშვილს მატრონას სიზმრად ღვთისმშობელი გამოეცხადა და უბრძანა ქალაქის სასულიერო და საერო პირებისთვის ეცნობებინა, რომ მისი ხატი მიწიდან ამოეღოთ. გოგონამ თავდაპირველად ამის შესახებ არავის უამბო, შემდეგ კი დედას გაუმხილა. თუმცა მან ბავშვის ნაამბობს ყურადღება არ მიაქცია. ორი კიხილვის შემდეგ კი მშობელმა მთავარეპისკოპოს იერემიას უამბო მომხდარის შესახებ. მატრონას გამოცხადების არავის სჯეროდა. მაშინ დედაშვილმა თავად დაიწყო მიწის გათხრა და გამოჩნდა ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ხატი, რომელიც ალუბლისფერი შალის ზედა სამოსის სახელოებში იყო შეხვეული. ამ ადგილზე მალე უამრავი ადამიანი შეგროვდა. ისინი ლოცულობდნენ და სიწმინდეს თაყვანს სცემდნენ. ხატმა განკურნა ვინმე ისები, რომელიც სამი წელი უსინათლო იყო. კურნება მიიღო მეორე ბრმამაც. როგორც შემდეგ გაირკვა, ეს სიწმინდე წმინდა ლუკა მახარებლის მიერ დაწერილი ღვთისმშობლის გამოსახულების ასლი იყო. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია 5 ნოემბერს მიცვალებულთა ხსენების დღეს დიმიტრის შაბათს აღნიშნავს. ამ დღეს მორწმუნეები ყოველთვის ცდილობენ იზრუნონ მიცვალებულებზე. გარდაცვლილთა შეწევნა და მათი ხვედრის შემსუბუქება უფლის წინაშე გულწრფელი და გულმხურვალე ლოცვით არის შესაძლებელი. გარდაცვალების შემდეგ ადამიანის სული შეწევნა საჭიროებს. მიცვალებულისთვის ზრუნვის ერთ-ერთი სახეა სწორედ მისი მოხსენიება, რაც იმ ქვეყნიური ცხოვრების საყოველთაო აღდგომისა და მარადიული არსებობის ღრმარწმენას ემყარება. ეკლესიის მიერ დაწესებულია მიცვალებულთა სულების, როგორც კერძო, ასევე საზოგადო მოხსენიება. კერძო მოხსენიება აუცილებელია გარდაცვალებიდან მესამე, მეცხრე და მეორმოცე დღეს, ასევე ყოველ წლის თავზე. სასურველია მიცვალებულის დაბადებისა და ანგელოზის დღეებშიც. მიცვალებულთა მოხსენიება ხდება საღვთო ლიტურგიაზეც. არსებობს ტრადიცია 40-დღიანი მოხსენიების. აღესრულება მიცვალებულთა მსახურება, ეგრეთ წოდებული შეკვეთილი წირვა. აღსანიშნავია, რომ გარდა ამ დღეებისა, მორწმუნე მრევლს ყოველთვის სხვა დღეებშიც შეუძლია მიცვალებულთა სულის მოხსენიება და მათ ხელზე შეკვეთილი წირვის აღსრულება. რაც შეეხება საზოგადო მოხსენიებას, ამისათვის წმინდა ეკლესიის მიერ დაწესებულია განსაკუთრებული დღეები და აღესრულება საგანგებო ღვთისმსახურებაც, რომლის დროსაც იხსენიება ყველა მართლმორწმუნე გარდაცვლილი. ეს დღეებია ეგრეთ წოდებული ხორციელი კვირის შაბათი, დიდი მარხვის მეორე, მესამე და მეოთხე შაბათი, თომას კვირის სამშაბათი, სულიწმინდის წინა შაბათი დღე და დიმიტრის შაბათი. დიმიტრის შაბათი საქართველოში ბოლო ორი საუკუნეა, რაც აღინიშნება.
ფეპხისტყაოსანი და მისი ადგილი მსოფლიო მწერლობაში თანამედროვე ინტერპრეტაციები. Ამ სახელწოდების კონფერენციას სასტუმრო ბეცის დარბაზმა უმასპინძლა. ღონისძიება შოთა რუსთაველის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის მიერ მოეწყო. Მასში მონაწილეობა ქართულ მეცნიერებთან ერთად უცხოელმა სტუმრებმა მსოფლიოს 8 ქვეყნიდან მიიღეს. კონფერენცია პოემის შექმნიდან 850-ე საიუბილეო წლის თავს მიეძღვნა. ღონისძიება მსოფლიო ლიტერატურული პროცესების ჭრილში ქართველი კლასიკოსი მწერლის შემოქმედების გააზრებას ისახავს მიზნად. Levandeli წელი მიჩნეულია 850 წლის თავად ვეფხისტყაოსნის დაწერიდან და სწორედ ეს კონფერენცია, საერთაშორისო კონფერენცია ამ თემას ეთმობა. კონფერენცია ორგანიზებულია შოთა რუსთაველის სახელობის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიერ და ფინანსური მხარდაჭერა ამოგვიჩინა შოთა რუსთაველის ეროვნულმა სამეცნიერო ფონდმა. ასე რომ საერთო ძალისხმევით მომზადდა ეს კონფერენცია და მე დიდი მაქვს რომ ის წარმატებული იქნება. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება არის კონფერენცია, რომელსაც ესწრება ძალიან ბევრი წარმომადგენელი, ამერიკიდან დაწყებული, ბრიტანეთი, საფრანგეთი, ძალიან ბევრი მკვლევარი ჩვენი რეგიონიდან ჩამოვიდა, აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან და ასე შემდეგ. ძალიან კარგი თემატიკა არის, საინტერესო სამეცნიერო ნამუშევრები წარმოდგენილი, თეზისები დაიბეჭდა კონფერენციის. Და ბევრი პლასტი არის ესე ვთქვა წარმოდგენილი, თუ როგორ აისახა რუსთაველის მემკვიდრეობა ლიტერატურული სხვადასხვა ქვეყნის. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და კომპანია Microsoft შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ოფიციალურ დოკუმენტს ხელი მინისტრმა ალექსანდრე ჯეჯელავამ და Microsoft საქართველოს გენერალურმა დირექტორმა ნიკოლოს დობორჟგინიძემ მოაწერეს. მემორანდუმის თანახმად საქართველოს სკოლებში მოხდება Wi-Fi-ის ინტერნეტ მომსახურების დანერგვა, რათა სწავლების პროცესი იყოს მეტად ინფორმაციული და თანამედროვე ტექნოლოგიებთან შესაბამისობაში მოყვანილი. პროექტის საწყის ფაზაში უკაბელო ინტერნეტით საქართველოს 32 სკოლა ისარგებლებს. შემდგომ კი მათი რიცხვი ეტაპობრივად გაიზრდება და ყველა ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებას მოიცავს. ჩვენ და კომპანია Microsoft-ი, რომელიც არის ერთ-ერთი მოწინავე ტექნოლოგიური მიმართულებით მსოფლიოში და ასევე მოწინავე განათლების მიმართულებით ტექნოლოგიების კუთხით, ძალიან ინტენსიური თანამშრომლობა გქონდა მრავალი წლის განმავლობაში ამ კომპანიასთან. მე მოხარული ვარ, რომ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან ჩვენი თანამშრომლობა მემორანდუმის გაფორმებით კიდევ უფრო გაღრმავდა. ჩვენთვის პრიორიტეტია განათლების სისტემა და თუ კი მის განვითარებასა და წინსვლაში ჩვენს მცირე წვლილს შევიტანთ, ამით ბედნიერები ვიქნებით. ინტერნეტის ხელმისაწვდომობა დღეს უკვე აუცილებლობაა, როგორც მოსწავლეებისთვის, ისე პედაგოგებისთვის. კულტურის ცენტრ ფაბრიკაში ესტონური საგანმანათლებლო ბაზრობა მოეწყო. ღონისძიებაზე ესტონეთის პრესტიჟული უმაღლესი დაწესებულებების წარმომადგენლებმა ქართულ სტუდენტებს სპეციალური შეთავაზებები და პროგრამები გააცნეს. ასევე დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს გაცვლითი პროგრამებისა და სწავლების დაფინანსების შესახებ. გამოფენაში მონაწილეობა 10-მდე საგანმანათლებლო დაწესებულებამ მიიღო. მე ერასმუსის პროგრამის შესახებ აქ მოსულ დაინტერესებულ ახალგაზრდებს დეტალურ ინფორმაციას ვაწვდი. საქართველო ესტონეთის საკმაოდ დამეგობრებული ქვეყნებია და საგანმანათლებლო კუთხითაც თანამშრომლობა ჩვენთვის აქამდეც არ ყოფილა უცხო. თუმცა მიხარია, რომ სულ უფრო მეტად იზრდება კონკრეტულად ერასმუსის პროგრამის მიმართ ინტერესი. წარსულ უნივერსიტეტის სწავლობს სტუდენტებს საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამებს, ასევე სადოქტორო პროგრამებს, მრავალი ასე სტიპენდია და დაფინანსება აქვს წარსულ უნივერსიტეტის სწავლობს ქართულ სტუდენტებს. დღეს ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვართ აქ უკვე თბილისში სხვა ესტონურ ინსტიტუტებთან ერთად ესტონურ გამოფენაზე, იმისათვის რათა წარმოადგინოთ ეს ჩვენი პროგრამები და სტიპენდიები და ფინანსებები. მე სიცოცხლის შემსწავლელ მეცნიერებათა უნივერსიტეტს წარმოვადგენ. მოხარული ვარ, რომ ქართულ ახალგაზრდებს აინტერესებთ ჩვენი პროგრამები, რომლებსაც სამივე საფეხურზე ვთავაზობთ. აქვე წარმოვადგინეთ საინფორმაციო ბროშურები. პროექტ ლურჯი ოკეანის ფარგლებში ინოვაციურ და მაღალტექნოლოგიურ ცენტრ Silicon Valley თბილისში ბიზნეს ვორკშოპი გაიმართა. შეხვედრის მონაწილეებმა მართვის სტანდარტებსა და თანამედროვე სამყაროში გაყიდვების ხელოვნებაზე იმსჯელეს. ღონისძიების ფარგლებში საქართველოს წამყვანმა ტრენერებმა და ბიზნეს კონსულტანტებმა მასტერკლასები ჩაატარეს. ვორკშოპი განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა ალექსანდრე ჯეჯელავამ გახსნა.
ეს არის ის თემები, რომელიც მიუხედავად იმისა, რა პროფესიის არის ადამიანი, რა პროფესია უნდა რომ ქონდეს და დაეუფლოს, მიუხედავად ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს საკითხები, რაზეც დღეს იყო საუბარი, იცოდეს და იცნობდეს. გარდა ამისა, ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის პრეზენტაციას ვესწრებით. ეს არის პროექტი ლურჯი ოკეანე, რომელიც გულისხმობს ქართულ ენაზე საუკეთესო, მსოფლიოში საუკეთესო ბიზნეს ლიტერატურის თარგმნას და გამოცემას. ბიზნეს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში დღეს მნიშვნელოვან ტრადიციას ჩაიყარა საფუძველი ბიზნეს ლიტერატურების მუდმივ განახლებული გამოცემების პრეზენტაციას. დღევანდელი ლურჯი ოკეანე არის ერთ-ერთი პირველი პროექტი, რომელიც ხორციელდება, რომელსაც ექნება სისტემატიური ხასიათი და წარდგენა მოხდება თანამედროვე სრულიად ახალი იმ ბიზნეს ლიტერატურის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია როგორც განათლებისთვის, ისევე ბიზნესისთვის. სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა სოფელ კარალეთში შპს ჯეო კონცენტრატის თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ხილისა და ბოსტნეულის გადამამუშავებელი საწარმო გახსნა. აღნიშნული დაწესებულება შაღავათიანი აგროკრედიტის პროექტის ფარგლებში შეიქმნა. ამ ეტაპზე საწარმოში 55 ადგილობრივია დასაქმებული. სეზონურად კი ამ რაოდენობას 25 ადამიანი ემატება. შიდა ქართლის რეგიონში ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში 18 ახალი საწარმო გაიხსნა და 64 საწარმოს გაფართოება მოხდა. ტრადიციულად ძალიან ძლიერი იყო საქართველოში გადამამუშავებელი მრეწველობა. იცით, რომ ჩვენ გვაქვს უამრავი ძალიან საინტერესო ხილი, ბოსტნეული, ისნედლეული, რომელიც სწორედ გადამამუშავებელი საკონსერვო პროდუქციისთვის არის საჭირო და შიდა ქართლი განსაკუთრებით გორი იყო ის ადგილი, სადაც ეს ინდუსტრია იყო ყოველთვის ძლიერი და კონკურენტუნარიანი. სახელმწიფოს დახმარების პროექტების ფარგლებში ახალი საწარმოები იქნება, რომელიც სრულიად თანამედროვე სტანდარტებით. დაბა გრიგოლეთში შავი ზღვის სანაპირო ზოლის დასუფთავების აქცია ჩატარდა. ღონისძიებაში გარემოს ეროვნული სააგენტოს მეთევზეობისა და შავი ზღვის მონიტორინგის სამსახურის სპეციალისტები და ბათუმის საჯარო სკოლის მოსწავლეები ჩაერთვნენ. ინიციატივა მიზნად ისახავს გარემოს დაცვითი პროექტებით ახალგაზრდების დაინტერესებას და მათი ცნობიერების ამაღლებას. დასუფთავების აქციის ფარგლებში სკოლებს შორის შეჯიბრი მოეწყო. გამარჯვებულ მოსწავლეებს კი სიმბოლური საჩუქრები გადაეცათ. ეს ღონისძიება განხორციელდა მოსწავლეების უშუალო ჩართულობით. ეს იყო სიმბოლური აქცია, რომლის მიზანსაც წარმოადგენდა ზოგადად გარემოს დაცვაში საზოგადოებრივი ცნობიერების და მონაწილეობის ზრდა, საზოგადოებრივი ინტერესის მიპყრობა ესეთი საკითხების მიმართ, როგორიც არის შავი ზღვის აუზის გადაშენების და საფრთხის წინაშე მყოფი სახეობები, ასევე შავი ზღვის პრობლემატიკის მიმართ საზოგადოებრივი ინტერესის მიპყრობა. Black Sea is our ასოცირების შეთანხმების ფარგლებში საქართველოსა და უკრაინის ერთობლივი მიზანია მონიტორინგი ვაწარმოოთ შავი ზღვაზე. აღსანიშნავია, რომ ასოცირების შეთანხმებას ორივე სახელმწიფო მოაწერა ხელი, რაც გვავალდებულებს შავი ზღვის და ნუცუბიძის 46 ნომერში სტუდენტის მიერ დაპროექტებული სკვერი გაიხსნა. ადგილზე დიფერენცირებულია საბავშვო გასართობი და სასეირნო სავარჯიშო სივრცეები. აქვე დამონტაჟდა ტრენაჟორები, დაერგო წიწვოვანი ჯიშის ნერგები. ტერიტორია შემოისაზღვრა დეკორატიული ღობით. გაკეთდა პანდუსი, დაიდგა ფანჩატურები, საპარკო სკამები, საქანელები და ქვიშის მანეჟი. სკვერი აღჭურვილია ინდივიდუალური სარწყავი სისტემითა და დეკორატიული განათებებით. გასულ წელს ჩვენ სრულად გავაკეთეთ აღნიშნული ტერიტორიის ასფალტობეტონის მოწყობა. წელს შევასრულეთ სტადიონის სრული რეაბილიტაცია, მესამე თაობის ბალახი დავაგეთ და მოხდა ორი სკვერის, რომელიც გაერთიანებული ერთიან კონცეფციაში მოწყობა, რომელიც ძალიან საინტერესო პროექტი იყო. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტების მიერ შესრულებული პროექტების გაკეთდა აღნიშნული სკვერი. მე პირადად ძალიან მომწონს, არის გარკვეული ცვლილებები, რაც თავისთავად იგულისხმებოდა პარკის შემდგომ დამუშავებაში, მაგრამ საბოლოო ჯამში მე ძალიან მომწონს და მოსახლეობასაც რომ მომწონს, ეს ჩემთვის მთავარია. ძალიან ბედნიერი ვარ ამის გამო, უამრავი ხალხი დაადის, დილით ვარჯიშობთ, ზემოთ ხოჭდება სამი განყოფილება. ზემოთა სკვერი, ქვემოთ სკვერი, ზემოთ კიდე ტრენაჟორებია და აქ ბავშვებისთვის გასართობი სტადიონიც და ნუ ყველა მხრივ მართლა ძალიან სასიამოვნოა.